ბასტებობს თქვენ კიდევ ეხილავთ და ფიქრობ ძალიან გაგვახალისეს. ახლა კი მინდა გითხრათ, რომ ეკას გალაქტიონ ტაბიძის ლექსზეც აქვს ერთი სიმღერა შექმნილი, რომელიც ფიქრობ ისეთივე ძალიან სასიამოვნო და საინტერესო რომანსი იქნება თქვენთვის, კიდევ ერთი შესანიშნავი რომანსი, რომელიც უკვე მოისმინეთ რამდენჯერმე დღეს. მე მინდა სცენაზე მოვიწვიო ამ სიმღერის შესასრულებლად კიდევ ერთი შესანიშნავი ახალგაზრდა მომღერალი, თიკა მახალდიანი. გთხოვთ. როიალთან არაჩვეულებრივი კონცერტმეისტერი, კიდევ ერთი შესანიშნავი მეგობარი ჩვენი, თამუნა არჩვაძე. მადლობა. ეკა გიოცა, ძალიან მეკარხა.